შეპესე ელიტა ბურჯს ისევ პრობლემები აქვს. მეოთხე დღეა შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოში კომპანიის წარმომადგენლების სამი სატვირთო მანქანის გადაფორმებას ისევ ვერ ახერხებენ. სატრანსპორტო საშუალებები ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე ალექსანდრე რონჟესმა ელიტა ბურჯისგან 30 ივნისს იყიდა. ელიტა ბურჯის წარმომადგენელი ამბობს, რომ შეფერხება ხელოვნურად არის შექმნილი, თუმცა ამ ინფორმაციას უარყოფს მომსახურების სააგენტოს თბილისის სამმართველოს უფროსი. მიქრიან პრობლემებს, არ გვაფორმებიან გაყიდულ მანქანებს, რომელიც არის გაყიდული 30 ივნისს. მდგომარეობა ესე იგივეა, რაც არ არის გამართული პროგრამა და ვერ ვახორციელებ მომსახურებას იურიდიული პირების მიერ.